ზის პროცესში? შიშისქვე შო ეს არის რა მთავარი ამბავი და ეს ნამდვილად არსებობს, ვერ ვიტყვი ხო. მე შეიძლება ეს მეინსტრიმული არ იყოს, მაგრამ ერთეული შემთხვევები არის და ეს არის აგანგაშოს უ. ყველა ადამიანი უნდა იყოს დაცული შერცხვენით და დაშინებით და სკოლაში განსაკუთრებით და ბავშვებს მე მგონი ბევრად უფრო ფაქიზად უნდა მოვეყრათ, ვიდრე თუნდაც ჩვენ რომ ჩვენი ბავშვობა გავიხსენოთ, ხო, რაზე დაყრდნობით იზრდება ახლა შემდეგი თაობები. არ იყო რა იქ ძალიან ბევრი რამე ნორმალური და რომ გავიზარდეთ მერე მივხვდი. მეც და ალბათ ბევრიც ჩემ თაობაში და გადასაფასებელია ბევრი რამე, ბევრი რამე სხვანაირად უნდა შევხედოთ. ფაქტია ეს, რომ რაღაცა არ მუშაობს რა სწორად. რაღაცა არ მუშაობს სწორად და მე ადვილად მწურვიან ჩვენი ადამიანები რაღაც პაროკების წინაშე არ ვიცი და